საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ვებგვერდის ბაზაზე Android აპლიკაცია შეიქმნა. ახალი პლატფორმის საშუალებით მომხმარებლებს შეუძლიათ გაეცნონ ადგილობრივ თუ სოფლიო საეკლესიო სიახლეებს და საღვთისმსახურო ტიპიკონს, რომელიც განსაკუთრებულ დახმარებას სასულიერო პირებს, მედავითნეებსა და მორწმუნე მრევლს გაუწევს. აპლიკაციის მომხმარებლებს ასევე შეეძლებათ გაეცნონ კონკრეტულ დღეს მოხსენიებული წმინდანების ცხოვრებას და ამ დღის სახარებას, სამოციქულოს თუ საწინ წარმეთყველოს. სამომავლოდ აპლიკაციაში სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, საქართველოს საპატრიარქოს, მაღალი იერარქიების წარმომადგენლებისა თუ სხვათა განაცხადების გამოქვეყნებაც იგეგმება. შეგახსენებთ, რომ Android-ის მომხმარებლებს სურვილის შემთხვევაში აპლიკაციის მობილურ ტელეფონში გადმოწერა შეუძლიათ.